ცაგერის რაიონის სოფელ ზედა ლუხვანოს მოსახლეობა წლების განმავლობაში გაუმართავ ელექტროქსელს უჩივის პრობლემების მოგვარებას საკუთარი ძალებით ცდილობენ, მაგრამ ხშირად ვერ ახერხებენ. მეცხრე არხის ცაგერის ბიურო სოფელს სტუმრობდა და დეტალებზე რეპორტაჟში გიამბობთ. ცაგერის რაიონის სოფელ ზედა ლუხვანოს მოსახლეობა ინდივიდუალურ გამრიცხველიანებას ითხოვს. სოფელში ერთი საერთო მრიცხველი დგას, რის გამოც მათ მოხმარებულ ელექტროენერგიაზე დამატებით 25-30 კილოვატის საფასურის გადახდა უწევთ. მიზეზად გადახარჯვა სახელდება. ამიტომ ხშირად მთელს სოფელს ელექტროენერგია არ მიეწოდება. მთელი სოფლის სახელით ვითხოვთ, რომ გვექნას ჩვენი სოჩიკები. რომ არ ვიყოთ ერთ სოჩიკზე დამოკიდებული, იმიტომ რომ გადასახადი ბევრი მოდის და გაჭირებულად ძლის ვიხდით. მე დავწე 25 კილოვატი. მოვიდა რიცხვეზე შემოწმებელი და დაემატა იმას კიდე 25. საიდან? სოფელში გაუმართავია ელექტროქსელი. სიძველისგან დაზიანებული სადენები და ბოძები უამინდობისას მწყობრიდან გამოდის. მისი აღდგენა კი მოსახლეობა საკუთარი ძალებით უწევს. სამთარში დაზიანებები არს, არავინ არ მოსულა და არავის არ გაუკეთებია. ჩვენი თვითონ სოფლის ახალგაზრდობა აკეთებს თვითონ. ენერგოპრო ჯორჯია საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სპეციალისტის თეონა გეგუშაძის განცხადებით, სოფელში დამატებითი კილოვატების გადასახადი მოსახლეობაზე კომპანიაში არსებული წესის სრული დაცვით ნაწილდება. ცაგერის რაიონის სოფელ ლუხვანში ელექტროენერგიის აღრიცხვა ამჟამად კომუნალური მრიცხველით ხორციელდება. აღრიცხვა და შემდეგ თანხის განაწილება ხდება არსებული წესების სრული დაცვით. ენერგოპრო ჯორჯია სოფლის ინდივიდუალურ გამრიცხველიანებასა და ელექტროქსელის მოწესრიგებასაც მხოლოდ 2013 წლისთვის გეგმავს.